Şeni şu adre pirdapir eterşi ya da amel pikoprom gazetem ismimur natalşi visaubrev zalien aktualur da iset şemet ne bit temaze imtaram gazul drepşi guaxsos çün skamisakhle bisakme konda uşualat im adamiyentan saubare da qualdast umrat romelits gamisakhle bis piras iqo da vitsi ro gadaido misi axsrule bisakme da mag mashin iset vkat iriba chevexet imas tu adameni rogor sheizleba iqos datsuli იქნება ეს იპოთეკა, იჯარა, სესხის აღება თუ რაიმე სხვა, ასე ვთქვათ, ტრანზაქციის განხორციელებისას. Მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა ისაა, რომ ადამიანებს არ აქვთ შესაბამისი ცოდნა, როდესაც ასეთ გარიგებაში შედიან და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც საკითხს გარკვეულწილად რაღაც რეგულაცია აკლდეს, მაინც არსებობს იმის საშუალება, რომ ადამიანი თუ კარგად ერკვევა იმ ტრანზაქციაში, რომელშიც შედის, დაცვის ბერკეტები და მექანიზმები არსებობს, თუ წინასწარ განჭრიტავს რაღაც სახის რისკს. თუმცა აუცილებლად უნდა გითხრა, რომ ჩვეულებრივი ადამიანისთვის, ვინც არ არის იურისტი, არც თუ ისე მარტივი გასაგებია ძალიან ბევრი რამ. Მით უმეტეს, როდესაც ადამიანს უჭირს და რაღაცა განსაკუთრებული საჭიროებისთვის ჭირდება მას თანხა, დგება მომენტი, როდესაც აი ყველაფერზე წამსვლელი ხარ, გონია, რომ ყველაფერს მეორე ხარისხოვანი ხდება, იმიტომ რომ იმ მომენტში მნიშვნელოვანი არის, თუნდაც ვიღაცის ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ვიღაცას არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან ადამიანური საქციელია და აღარ უყურებ უკვე რას აწერხებს. Maiko, magram meu am un proiecaris problema, imitam că mereu dgeba și ședegi rad dgeba, da, hteba și se tira rad să-i rad să-i nahet, nu știu că e lideze. Tu guardeba, în moment ce e problema, mereu că dgeba și se tira problema, romelit are în aclep ce avea acolo. Mă cred, raunda vicio de. Hesu s-a urat, zis, tati maze, tu rogor avili do tau. Rogor avili do, rogor unda avili hot credit, ise romarda, ce sați hovre bliscare și da, rogor unda avili hot anot tam kirave beli, romelit scat arihtis kiras, da, șemtec, agart Obiectivul nostru este să ajungem la ნატილას აუბრეთ მე შეგვიძლია იჯარაზეც გადავიდეთ. კი ბატონო. დიდი მადლობა რომ ამ თემით დაინტერესდით. ჩვენი ორგანიზაცია უკვე მე 11 წელია სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს, მათ შორის ვეხებით კერძო გამსესხებლების თემასაც და გვაქვს ხშირად სტატისტიკური ინფორმაცია თქოთ ამ მიმართულებით და აქედან გამომდინარე იმ პრობლემებიდან გამომდინარე რაც აქვს მოსახლეობას, მომხმარებლებს, საფინანსო სექტორის, როგორც ჩრდილოვანი საფინანსო სექტორის, რაც არის ეგრეთ წოდებული კერძო მეოხშები, ასევე ფორმალიზებული საფინანსო სექტორის მოხმარებლებს და ვცდილობთ რომ აი აუხსნათ, დავეხმაროთ წინასწარ თხოვთ ხოლმე რომ აი წინასწარ როცა სესხის აღებას აპირებ დაგვირეკე კითხე ჩვენ მოგცემთ რა როგორ მე ვალუტა შეიღო, რა ვადით, როგორ ჯობია რა შემოსავლები როგორი ამის მიხედვით. ხო, მთავარი პრობლემა ხშირად არის ის რომ არ ვეცნობთ ჩვენი ხელშეკრულებას და ისეთი ცოტა ხშირად ზედაპირული დამოკიდებულებაც არის ხოლმე ყველაზე არ საუბრობ რა თქმა უნდა რომ მე ეს არ დამემართება. ხო, მაგრამ ხდება ყველაფერი, რისკია, ალბათობაზეა გათვლილი, შეიძლება სამსახური დაკარგოს, შემოსავალი შეგიმცირდეს, ან გადავადდეს ას ხელფასმა დააგვიანოს და ასე შემდეგ და ვერ მოახერხო დროულად იმ პასუხისგებლობის გადახდა და იმ თანხის გადახდა, რაც ვთქვათ ყოველთვიურად გიწევთ. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თვითონ კარგად შევაფასოთ ჩვენი შესაძლებლობები და აუცილებლობა სესხის აღების. მე მესმის, რომ როდესაც კერძო გამსესხებელთან ძალიან ცუდ პირობებზე საპროცენტო განაკვეთს, შეიძლება რაღაცა ოჯახის წევრი ჯანმრთელობას ეხება, ხშირი იყო ადრე საპროცესო გარიგების გამო ასეთი ტიპის სესხის აღება, იმიტომ რომ ბანკი საპროცესო გარიგებისთვის სესხს არ მოქცევს, ხო? და შესაბამისად მიდიან უკვე აი თან მათი შემოსავლები, როგორც წესი არის არადადასტურებული, როგორც წესი მათი ერთადერთი აქტივი არის ის უძრავი ქონება, სადაც ცხოვრობენ, რეგიონებში განსაკუთრებით ხშირია, ხო? და ბანკში აკრძალულია, როგორც რეგულაცია არსებობს, სადაც ბანკში იმდენად შემოსავალი არ გაქვს, ბანკი სესხს არ აქვს. თუ უკანასკნელ საცხოვრებელსაც ვერ ჩადებ ბანკში, როგორც ვიცი, რატო ეგეც აკრძალულია? აი, ოღონდ ეს შემდეგ შემოვიდეს. რას ნიშნავს უკანასკნელ საცხოვრებელს? ანუ შენ ბანკი არ მოგცემ სესხს იმის უზრუნველყოფით, რომ შენ, ანუ შენ გაქერთი სახლი, სადაც ცხოვრობ, მინდა იპოთეკის აღება, მარტო მაგ სახლის უზრუნველყოფით არ არის, ბანკი არ გაძლევს. ეს ახალი კანონია რა. ეს რეგულაციები 2018 წლიდან გამკაცდა, მათ შორის გამკაცდა. ანუ კიდე უნდა კონდეს
meure udravi konebani mitsis nakvetian ragats mskavs. როგორც წესი ასე. Და ხოლო ქუჩაში არ დარჩეს ადამიანი და როგორც წესი ბანკების ხრიდან ეს გამოსახლების შემთხვევაში აი წლებია არ მახსოვს რომ ბანკის გამო გამოისახლებიათ ვინმე. რადგან ბანკები როგორც წესი ამ კერძო გამსესხებლების განსხვავებით ცდილობენ რომ რაღაცა ბოლომდე ამოიღონ თქვა ეს სესხის თანხა და ის ჯარიმები თქვა თო ის საპროცენტო განაკვეთი და არ არის მათი ინტერესი იმ უძრავი ქონების დაპატრონება რომელიც არის თქვა სესხების ფლობელობაში იმიტომ რომ ეს ბანკისთვის დამატებითი ხარჯია შემდეგ ის რომ უნდა გაყიდოს უნდა ყავდეს შესაბამისი სამსახური დეპარტამენტი რომელიც ამაზე იზრუნებს იქ სასამართლო დავებია და პლუს ძალიან აზიანებს რა თქმა უნდა რეპუტაციულად ეს ბანკებს და არავის არ ჭირდება ამიტომ წინასწარი შესწავლა მიდის მიდის უძრავი ქონების შეფასება უძრავი ქონების ღირებულების 80 ჰა 90% მოგცემენ სესხად ანუ შენი აქტივი რასაც შეიძლება თქვა ხო არის იმაზე მეტი ვიდრე არის შენი სესხის ძირი თანხა ანუ ნებისმიერ მომენტში ბოლო-ბოლო შენ თვითონ გაყიდი და რაღაცა თანხა მაინც დაგრჩება მაგრამ რატომღაც გამოცდილება აჩვენებს რომ არავის არ უნდა ხოლმე თავდაპირველად თქვა გაყიდვა ბინის და ფულის აღება იმიტომ რომ გონიათ რომ მაინც შეძლებენ დაფარვას და გადაარჩინონ ბინა და საბოლოოდ რჩებიან ხოლმე ბინის გარეშე და ხო მითუმეტეს კერძო გამოსესხებლების შემთხვევაში ხო არის როდესაც მათი ინტერესი შეიძლება იყოს უძრავი ქონების დაპატრონება და ეს ხშირად მიმულია თქვა აი ეგრე თქვა მაკლერებთან არის და შალხიძე იდგნენ ადრე ძველი საბჭოთა ჟიგული ეყენა და იპოთეკური სესხი ეწერა ფანჯარაში 2%-დან 2%-დან თვეში ეს ანუ ყველანაირად ცდილობენ რომ აი ცოტა გეჩვენოს და თან თუ არ გაქვთ იქეს აი ბინა ნახე რაღაცა მოგეწონა მაგრამ აი თუ საშუალება რა გაქვს აქვეა კერძო გამოსესხებელი რომელიც მოქცევს ამის პლუს აი ქარავინ არ გეკითხება შე როგორი შემოსავალებს გეუბნება გააქვს უძრავი ქონება რომ ჩადო ან რასაც ყიდულობ იმას ჩადებ ხო და თან შეფასება როგორ ხდება გაცილებით ნაკლებად აფასებენ უძრავი ქონების ღირებულებას იმის ნახევარს აძლევენ როგორც წესი აი მაგალითად შეაფასეს უძრავი ქონება 50000 ლარად ხო შეიძლება გიდეს 60-70 ეს 50000 ლარად რო შეაფასე მიცემენ დაახლოებით 20000 ლარს სესხს და გადახდა როგორ ხდება ამ 20000 ლარს კერძო იპოთეკარებთან ხო ვიხდით 400 ლარს თვეში თვეში ან 3%-ია ხშირადაც 600 ლარს კაი თუნდაც 500 ლარი ხო რომელი ძირს არ აკლდება არა ამას ვამბობ ზუსტად ძირს არ აკლდება ეს თანხა და ეს ბომბასავითო იმ ადამიანის და იმ ოჯახისთვის რომელიც ამ 400-500 ლარს ძლივს იხდის თვეში ის 20000 ლარი ეს ეგრეთ წოდებული ძირი თანხა არის რაღაცა მუდმივი ეს შიშის ფინანსური რისკის ფაქტორი რაღაც მინდა გავმიჯნოთ ეხლა ზუსტად მაგ საუბარმას მოიტანა ხო შეგვიძლია თამამად თქვა რომ ბანკ თქვით კიდევაც უკვე გიორგი შენ ახსენე რომ ბანკი არ არის ორიენტირებული იმაზე რომ თქვენი ბინა დაისაკუთროს იმიტომ რომ სხვადასხვა ბიუროკრატიული ნაბიჯებია გადასადგმელი მოკლედ თავის ტკივილია ეს ბანკი რეალურად და არ არის ბიზნესია ეს არ ბანკის ბიზნესი არის ის რომ სესხი ანაზღაურდეს იმ პროცენტით რომელზე შეთანხმდნენ საბოლოო ჯამში იმიტომ რომ ეს ბევრად უფრო იაფი უჯდება ადამიანები რომლებიც კერძო სესხს გასცემენ იგივე მევახშეები მათ ინტერეს და უფრო დიდ ფულად ინტერეს წარმოადგენს ის რომ ვინაიდან უკვე რაღაც ნახევარზე არის იმ ღირებულების საუბარი რომელიც შეიძლება აიღო მათ ინტერესი უფრო ანუ იკვეთება ინტერესი რომ მათ აქვს სურვილი რომ დაისაკუთრონ ის საკუთრება რომელიც არის ეხლა რას მინდა შევხედოთ ხშირად მესმის ხოლმე რომ აი რაღაცა მეტი რეგულაცია უნდა იყოს აუც უნდა დავარეგულიროთ ეს სექტორი აი 2018 წელს შემოვიდა რაღაც რეგულაციები რომ ადამიანს არ აქვს უფლება ბანკში ჩადოს უკანასკნელი საცხოვრებელი თითქოს ხო კეთილშობილურად ჟღერს ეს ყველაფერი რომ ადამიანს რაღაცა რო არ გამოასახლონ იმ სახლიდან იცავთ ხო ვიცავთ ჩვენ მას საბოლოო ჯამში რა სურათი დადგა საბოლოო ჯამში დადგა სურათი რომ ადამიანს რომელსაც უკანასკნელი საცხოვრებელი აქვს ვერ მიდის ბანკში რომელსაც არ აქვს ამ სახლის დასაკუთრების ინტერესი და დგება და მიდის კერძო მევახშეს და რომელსაც აქვს ამ კერძო საკუთრების დასაკუთრების ინტერესი ხო და აკრძალვაც არ აქვს ამის კი რაღაცა შეგვიძლია კიდე რაზემოდან კიდე რაღაც რეგულაციები დაადგინონ რომ იპოთეკური ხელშეკრულება ვეღარ იდება მაგრამ კიდე გვერდიდან შემოუარეს ამ ყველაფერს და ხო შესყიდო გამოსყიდვის უფლებით წინასწარი შესყიდვის ხელშეკრულება იდება ანუ რეალურად რეგულაციები რომელსაც კეთილშობილური ისა მიზნები აქვს ყველგან არ ვრცელდება ყველგან არ ვრცელდება კი არა ძირითად შემთხვევაში პირიქით მუშაობს ანუ ადამიანი რომელსაც ვიცავთ რომ არ გამოასახლონ სახლიდან საბოლოო ჯამში უფრო მეტი ადამიანი რჩება გამოსახლებული იმ სახლიდან ამ რეგულაციების მოთხოვნით კი ბატონო ხო ჩვენ სხვათაშორის როგორც გითხარით ამ თემას წლებია ვსწავლობ ზოგადად და ვცდილობთ რომ აი იურიდიული კუთხითაც ფინანსური კუთხით მივდგეთ და გქონდეს რაღაცა მონაცემები რაზე დაყრდნობითაც ჩვენ ვიმშელებთ 2018 წლიდან მნიშვნელოვნად გამკაცდა რეგულაციები როგორც საბანკო სექტორისთვის ასევე კერძო გამსესხებლებისთვის 20 მეტ ფიზიკურ პირზე თუ ფიზიკური პირი გაასესხებს თანხას ის უნდა დარეგი
ministrul Ezerul Bankshi. Aia când zălat ipotecii scăzut și culorile, zic, problema rasmi, și asumagă, că metul minder, opirobit, Sandro, ciavudo, ce mi-e bine, dar Sandro Mațile smesesc, am izuple pe agara, cu smazro, ciaidos, ce mi-e zdravi coneba. Da, ragamu sau ali, povesc, e zogam se schebleba. Pondeba naschi doba, upirate si gamu schedui suplebi, scăzut și culorile, bebi, romel, rasmi, și asumagă, Sandro, uporme, pir, da, pir, ce mi-e conebas, dar tu mi-e indadgeni, uada și imhel și culorile, spirobe, sverșeva suleb. Sasa marto, dida, da, el tip, holod, mcire, verketie, sasa marto, si, cea de bulir, upravo, da, da, strosu, așe suda, pirobe, bida, cea moe, tot gamu schedui supleba. Man, ce agechit, habit, gheorghi, tu șeizi leba. Me, cam informe, bia, hel și culorile, s-a dat, on, ijaris, s-a dat, upirate si, și schedui supleba, ax, me, ijaris. Vizeți, va kira, epho. Maxim, tava și me, SMS, misrom, rodesa, ceagă, s-a kira, pirvel, rikshi, tava, zopima, vizeți, mi kira, buli, max, tu, tam, haze, vrșeu, tam, tu, tavi, rața, mec, tava, zos, max, supleba, roi, madam, mi-a smiu, hidau, vizeți, mec, tava, zos. Ai, am șem, tava și tu, mok, medev, se canu, adam, mi-a, rumo, sa, ca forme, buli, hel și culorile, me, va șestan, upirate, și schedui suplebit. Vinț, visat se scrie, actual, că voi șeuzi tu are, tau su zdravi cone, băga, că de supra ca istu, nu si smeu. Ai doba, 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 forme bulie, doba, forme პირველი სექტემბრიდან შემოვიდა და შემდეგ ორ წელიწად ნახევარში წინა ორ წელიწად ნახევართან შედარებით რვაჯერ გაიზარდა მსგავსი ხელშეკრულების რაოდენობა. Ანუ ხრელი იპოვეს რეგულაციებში, ხრელი 10000 ხელშეკრულება არის 11000 მეტი ორ წელიწად ნახევარში და მერე კიდე შეიძლება გაიზარდა. Უბრალოდ მონაცემების გამოსათხოვია უკვე ახალი მონაცემები, უბრალოდ ჩვენ დიდი ხანი ამ პროცესს ვაკვირდები და სამაგალითოდ სწორედ ჩემთან სოციალურ ქსელში დავდე ეს დოკუმენტი რომელიც გამოვითხოვე ჩვენ არქსულების ბიუროდან და მივიღეთ შედეგად ის რომ ანუ ხრელი იპოვეს და კიდე უფრო მეტად დაზარალდნენ ხო ე ამ ტიპის ხელშეკრულებები ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით გაცილებით დამაზიანებელია ჩემთვის თუ მე სესხება მინდა ვიდრე ის იპოთეკის ხელშეკრულება სადაც იქ უნდა ვიდაოთ მერე გამოსახლება ცალკე თემად აქ პირდაპირ დგება რომ აი ნასყიდობა მაგ ჩემია ქონება და ვიღაც არის უკანონო და გეხვეწები გამომისახლე რა სიტყვაზე მოსამართლეს ეუნები და მერე ხა ახსულების პოლიციას ეხა შეიძლება მეთოდები არ მოგვეწონოს მაგრამ მოსამართლის გადაწყვეტილების შესრულების ვალდებულება აქვს ხო როდესაც თქვა უძრავი ქონების საკითხი გაირკვეოდა, გამოასახლებდა თქვა პოლიცია აღარ ჭირდებოდა ამას დამატებით მოსამართლის გადაწყვეტილება. თუმცა ქართულმა ოცნებამ უფრო პოპულისტური ნიშნით გააუქმა საპოლიციო გამოსახლება და თქვა რომ თუ სასამართლო არ იტყვის რომ მისი არ არის ქონება, მაგრამ ვერ გამოასახლებს ან მოსამართლე არ იტყვის, გაწელილი დავები მოგვეხსენება წლობით გაწელილი, ხა წარმოიდგინეთ რომ მართლაც შეიძლება გაქირავებული გაქვს რომ ვიღაცა გეუბნები რომ არ გამოვა და ნუ მე ხა უკვე გიწევს ნახევრად კრიმინალური მეთოდები ჩართვა, იმიტომ რომ პოლიცია ვერ გეხმარება, სახელმწიფო ვერ გეხმარება, ელოდებისას. ძალიან ცუდად ფთავდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ხო, როგორც წესი ხო ან რაღაც გაზ ჩაუჭრიან, დენს გაუთიშავეთ, არ ვიცი, მილიონი მეთოდი. ამ მიმართულებით ქირასაც შეეხება იუსტიციის სამინისტრო, ჩემი ინფორმაციით მუშაობს, რომ გარკვეულწილად ეს რეგულაცია ცოტა შეცვალოს და შეარბილოს, მაგრამ ანუ მიზანი რა იყო, რომ აი პოლიცია თუ მალე გამოასახლებდა საპოლიციო გამოსახლებს, ცოტა გაიწელა პროცესმა, მოგვარდა რა მე? არა, უბრალოდ დროში გაიწელა, ხო? და სხვათა შორის, ახლა რომ დაგროვდა ეს გამოსახლებები, იმის შედეგია, რომ აი ამან გაწელა პლუს კოვიდის დროს შეჩერებული იყო გამოსახლებები, მაგრამ პრობლემა გადავადდა, მაგრამ არ მოგვარდა და ჩვენ რა გვინდა, რომ პრობლემა მოგვარდეს. თუ ამ ჩრდილოვან ფინანსურ სექტორში პრობლემებია, იფიქრონ, იზრუნონ ხო და ამისთვის უხდით ხელფას ჩვენ გადასახადის გადამხდელები, რომ სწორი რეგულაციები და სწორი
reforma gătărun, dar aici romeni spiri kit găuare se scomare vas. Rvajer gazdili, pactom privat cavaluri chelșegrule bebi. Da gata tu tchotis gzarari, vergau cum. Conașchi do ba gamuschi nu suplebi chelșegrule bas vergau cum. Unda i xose se tipis chelșegrule bimitor. Scoamiz nita cele baga. E garari ma se chelșegrule bimitor. Da coila sa interesese. Scoamiz nu bimitor ma chelșegrule. Dar mi povest se scurele bii, ki de bevri scurele amaz arui sau bre. Vigatis tu cele bara as informații. Ma trend tu snobile. Chiar romes azi ichene benda. Amitom ipicron, visat se sevale ba. Da i se tiri pune pe gata. Romes martat ce unsu bukeps. Adam ien epscomare bise coila scoila peri arga guzi. Mev picrob dim tresat tu cuirom. Ragat a drue biti sat chaurisi mai insunda gamo. Con zalian momtons me pira dat saprangeti sistema romelit zamtris period shift cuat arușu epso jachebs tavianti sat chaurise bidan. Dam albat es procenti romelit martla dam cupeli. Entu chunten zalian magali procentia bankepsi. Ai eset ragat snairat arușu. Procenti zan zan eset procenti sambaui zan sa cam tu ambaui. Entu procenti ar degebem xolot eronul bankis mesaj. Rat cum sa regulatie vis factoria. Procenti moklet amesa cheveche bidan moklet auxini rot. Cine va cura bine, magai cu strasa chiar, bai, 100% gana cu ce bine, atunci când am uki de bule concurenția ze, bankep șorista, cine tan, sac mod magalia, im concentrații, scatuali, cine tan, sali, cine sa banco sector, și anu, sac mod magalia, mi cumeți orsan, dit bank șoris, concurenția, magram garda concurenții, sa acșe modis, și sunt pulis gire bule, bai, bankep mi scosai din gas, se scudă, bankep se scrie ari, anabari, cine nu mi s-a scuat, cine s-a zdeblo, bai, gana o tau sot bank și anabari, bankep cine gat, igeps, o alte bule, bai, cine procente, da, guarit, o să am zis, da, șemus, sau alii mi-i vrut, dar mere am tanhas, martie odrot, că nu scoie ce banke, bidan mozidul, nase schep tanhas, ca se schep. Am să emate bașe în dec riski spre miumi. Mogă să emate sa cartul, sa amțu haro, dar sa risco cu ecan. Ho, investore, bisu, ca uțhuri banki, șen, ghiue procent, ce arga se schep. Pus, arga se schep. Germanul bank, san, șveicariul bank, scoan, sunt americul, san, japonul. Anu, cu ecan nism dgomare, eu bound agam ustor, des, riski spre miumi, unde șem țidest, pulis gire bule, bound șem țidest. Es asta, vedat, când era un bank, zedam, nu câteva lucruri, lasă să scrie. Îi vei refinanța de bizgana cu acest. Romeți greșit, hrana care vari procentia. Tu se scrie să gândești la procente mai daici, jos. Cred că nici economica unda gău, jo bestes, upro strapa unda gău, mi-ți adesc. Cred că nedă. Sunt cu chiar un strapa de acte, ba tu să tu șeva dară, pentru că dinamica as. Mă maxus pe rulele se scrie dolari și orietas. Od chcel să aibă od sta od procenti dolari. Dar nu e bine. Dar nu ai ori să mi coreră dăm ci dar o dată să ipotecul tipis să remontis pe sau ire se scrie. Mă gândeam dreș se cadou. Și ori procent ce facte. Ho, ai facte vorbi de mi se scrie conda. Vezi, mă gândeam juiri iho. Es nenele rațu pro gan mitardeba cuecana, mi tu pro daițeus. Da am să cideva story reforme bi da ara iseti regulație bi romelis pirikit saerto pons gauaris. Da Gheorghe, ai guerze ro gadaudot situația cuecnis stabiluroba da ase șemdan. Uim geopoliticul știu ce stă dat suart, are egari mot mulumar asat sa banco sectori vrește. Rătcor, ai greu guverze gădau tot. Ce guzlia tu ara? Eronul bank de visa obrat. Eronul bank is ciau revlobi tu sori care visește mt chovași. Aris tu ara. Și să zilele am procentis. Ragața marjit da ceva. Ho. Eha meu picro pro. Ragați procentul oba. Im se scris procent. Rătz guax. Dalin didi danașa ulie eronul bank is. Rătz misi da de buli regulație vis. Ho. Iți trebuie rătz. Eronul bank is sucurab sori dam biski. Ano bas am econom mi cum gomari bas inflația, inflația zia da muki de boli refinanțare, anu monetarul, politicii scand, cu ati romeli sari, este un instrument, e unul din banke, este un smart twist. Asta e mai ce uzele da uce sus cu atu scorul alt, și ca să nu se scăpe de gargoli regulație, bine, și un subbucos, ho banke. Magram Rabian, e unul din banke, zice la ris tema scansa, la și se scăpe, is refinanțare, bis gana cu ati de monetarul, politicii scansa, amodis rugoria inflația. Ce nu mogă să ne vadă, urieta, uzta, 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 6% ori წლის ჯამში, ხო? Და ამან რა თქმა უნდა გამოიწვია ის, რომ ფასების დონე მაიწია და ეროვნული ბანკი ამ დროს ცდილობს, რომ ჭიროს ერთგვარად ამ რეზერვები გაყიდოს. ხო, აუ რეზერვების გაყიდვა არ შველი საქმეა. არ შველი საქმეა მაგას. ხო, აქ არის საქმე იმაში, რომ მან უნდა ფული გააძვიროს, ასე მარტივად რო ახსნათ, რომ უფრო მეტი ფული არ იყოს ბაზარზე, რაც კიდევ უფრო მეტად აწევს, თქვა, ინფლაციას. მე შემდეგ როდესაც დასტაბილურდა და დაბლა წამოვიდა ინფლაცია შარშან მაგალითად, ხო? Zlo e rulma bank marom, schrana hevar procentam de, titkvis 13 procente iqo, schrana hevar procentam de shemse. Anu, bevri faktoria. Ratkoma da eronuli banki tavis gadaqvetilebebs sheileba tsdeba kidets, magram dziritadat ik adamianebi romlis mushaoben tslebia ukve, sva sva khelisuplebis pirobebshi mushaobden. Da rogor tsesi stiloben rom kargat sheasrulon tavis moulebebi, ratkoma da shetsdomebi sheileba menedjmentis donezets arsebobs, tumtsa sored amito kho medias amokhalko sazogadoebro, chven miutitot imaze ras gonia rom შეცდომა, რაც
artulebs, dgomareobas, da, ecadon amis gamostorebas. Tumtsa mtavari faktori qovltis ari politikuri khelisupleba tikos khels daibans khome, es an laris gaupasureba ro khteba, an seskheb tikos mas arekheba. Ar da pirvel rikshi bankebze metat, mtavrobazia damokidebuli, rom seskhi 100% ganakvetema daitsios. Ekho 2004 წელს რა თქმა უნდა გაცილებით უარესი საბანკო სისტემა ჰქონდა ჩვენ, ვიდრე დღეს გვაქვს. საბანკო სისტემა რის შემდეგ განვითარდა? ხო, როდესაც ქვეყნის განვითარება დაიწყო, საქართველოს გახდა საინტერესო საინვესტიციო თვალსაზრისით და წამოვიდა ეს პროცენტები ქვემოთ. იგივე გვჭირდება და არა ნელი სულა და რაღაცა ერთი ადამიანის მეორეთი როფის გაკეთება და ჩანაცვლება დღეს რაც აგერ სანამ ეთერში ვარ ხდება, ხო? როგორც გავრცელდა ინფორმაცია, ეს არ არის ხო გამოსავალი. გამოსავალი არის სწრაფი მოქმედება, სწრაფი რეფორმების გატარება, რომელიც იმ საბანკო სესხებზეც დაწეს. პროცენტი თუ ხა ჩვენ თუ ვეძრებით გერმანიას, თუნდაც პოლონეთს ვერ გვექნება ისეთი გვაქვს ისეთი ეკონომიკა, როგორც მათ. სამწუხაროდ არა. გვექნება ისეთი ეკონომიკა, გვექნება დაბალი საპროცენტო განაკვეთები, თუმცა ანაბრებზეც დაიკლებს ესეც უნდა ვთქვათ, იხევ იმხელა სარგებელი აღარ. მაგრამ შეგვიძლია ის ვთქვათ, რომ აღმოსავლეთ გერმანიაში სადაც რაღაც პერიოდით უფრო მეტი რეგულაცია არსებობდა, დღეს მშპ-ი ბევრად ნაკლებია ვიდრე დასავლეთ გერმანია, იმიტომ რომ ბევრი დაეწია იმას. გიორგი, ბოლოსკენ მინდა გკითხოთ, აი სამ ადამიანებისთვის, რომელსაც აქვს ინტერესი, რომელსაც ჭირდება ფული, სხვადასხვა ხერხებს ეძებენ ამ ფულის საშუალოდ, იქნება ეს კერძო მევახშე, მიკროსაფინანსო თუ საბანკო, შეიძლება გარკვეულსაც რაღაცა რჩევები სჭირდებოდეს. აი თუ არის თქვენი ორგანიზაცია ამისთვის ღია და რომ მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია როგორ და რანაირად შეიძლება. და მთავარი რჩევა რა არის? მთავარი რჩევა მათი უსაფრთხოებისთვის. ხო, მთავარი რჩევა სხვადასხვა არის, ძალიან ისეთ უნივერსალური რჩევა, რასაც ხშირად ვიმეორებ. თუ ბანკის სესხს არ განძლევს, ეს სესხი ჯობია საერთოდ არ აიღო. აი ერთხელ რომ მიხვედი ორჯერ, სამჯერ სხვადასხვა ბანკებში და მათ სესხი არ დაგიმტკიცეს, ესე იგი შენ არ ხარ გადახდები. ხო, ესე იგი ვერ, იმიტომ რომ ბანკის ინტერესი არის სესხის, ბანკის აქტივი არის გაცემული სესხები, რითაც იღებს შემოსავალს. თუ ის შენ სესხს არ განძლევს, ესე იგი ვერ გადა, ანუ რაღაცა დაინახა და შენ თუ მაინც მერე რისკა უკვე, ხო, უნდა წარმოიდგინო რომ შენ შეიძლება ძალიან ძიმე ფინანსური რისკის წინაშე აღმოჩნდე და ვერ გადალახო. და ასე არც ამ უკიდურესობრივ აუცილებლობ როდეს ადამიანი ისეთ გამოვა მდგომარეობაში და ჭირდა. აი მაგ შემთხვევაში თუ არის რაღაც ორგანიზაცია, სადაც ჩვენი საზოგადოება და ბანკები, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც წლები ამ თემაზე მუშაობს, პირადად მეც ვუწევ კონსულტაციას ან ჩვენი საბანკო პროდუქტების ექსპერტის, შეუძლიათ Facebook-ზე მოგწეროთ, შეუძლიათ დაგვიკავშირნეთ ტელეფონის ნომერზე, ჩვენს Facebook-ის გვერდზე, ვებ-გვერდზე მითითებულია ეს ტელეფონის ნომერი, რომელზეც შეუძლიათ დაგვიკავშირნეთ, ჯობია რომ წინასწარ დაგვირეკონ, სანამ გადაწყვეტენ სესხის აღებას ან სანამ ძიმე პრობლემა შეიქმნება. სასამართლოს გადაწყვეტილება როცა არსებობს, ხო? მე ვერაფრით ვეღარ დავეხმარები სამწუხაროდ, უბრალოდ შე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში რაღაცები წდება ისე, როცა არის გამსესხებლის კეთილი ნება, ან შეიძლება მოლაპარაკებებით, მორიგებით გადაწყდეს და მათ შორის სასამართლოს განმავლობაში შეიძლება მორიგდნენ ერთი და მეორე მხარე. მესმის რომ მევახშეები შეიძლება უფრო ხისტები არიან, როდესაც პრობლემური ხდება სესხი და ნაკლებად ხისტია, რა თქმა უნდა, ბანკი ამ შემთხვევაში და უნდა რომ რაღაც ან რესტრუქტურიზაციას გაგიკეთებს, ან დაგიგძელებს ამ ვადას, მაგრამ ამიტომ ჯობია რომ წინასწარ განსაზღვროთ, ჩვენ კარგად დავფიქრდეთ, სანამ სესხს ავიღებთ, გჭირდება კი საერთოდ. ისეთი სესხებია გაცემული, შეიძლება გაგეცინოთ ახლა ამ ფორმატი არ ატონ მოგწოდოთ. რისთვის იღებენ ადამიანები, რა მიზნობრიობით იღებენ სესხებს და ხშირად მერე ვერაბრუნებენ. ოჯახის წევრებს პრობლემა ექნებათ, მეგობრებს პრობლემა ექნებათ და ნუ მენტალურად, რეპუტაციულად ძალიან დამაზიანებს ეს ხომ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობთ. ფიქრობ ძალიან ინფორმატიული იყო და ადამიანები უნდა დაფიქრდნენ ბევრად უფრო სიღრმისეულად, სანამ ამ ნაბიჯს გადაძგავენ, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო ნაბიჯი არის, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენ უკანასკნელ საცხოვრებელ ადგილს ეხება ეს ყველაფერი. ხო და განსაკუთრებით კიდე როდესაც მრავალშვილიანი ოჯახი არის, ეს კიდე ცალკე უფრო ამ ზამთრის ეს მის რომ კონტექსტი განსხვავებულია ყველა ადამიანისთვის და ხანდახან ეს გამოუვალი მდგომარეობა ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით ჩვენს მაყურებელსაც, დავემშვიდობებით, თუმცა სანამ დავემშვიდობებით, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ვილაპარაკეთ ეკონომიკაზე და აღნიშნეთ ისიც, რომ არც თუ ისე სავალალო მდგომარეობა არის ჩვენს ქვეყანაში, ამხრივ სოციალური პრობლემები ძალიან ბევრია და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ სიღარიბის ზღვარზე იმყოფება ძალიან ბევრი ოჯახი და ელემენტარულად არიან ბავშვები, მოხუცები, რომლებსაც ნორმალურად კვების საშუალებაც კი არ აქვს. სწორედ მაღაზიათა ქსელმა ბეკომ გააფორმა, ასე ვთქვათ, ურთიერთობა ასოციაცია კათარზისთან და იანვრის თვეში იმართება ხოლმე ბახშამი ყველასთვის, ასეთი სახელწოდებით, არის სადილი ყველას უფრო სწორად და ეს პროექტი, ასე ვთქვათ, მასპინძლობს ხოლმე 2500-მდე ადამიანს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ჰუმანური
ეროვნული საქციელია, მაგრამ ასევე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნებოდა თუ ამ პროექტში ასე ვთქვათ ჩაერთვებოდნენ სხვადასხვა კომპანიები, იმიტომ რომ ერთჯერადად ადამიანების დაპურება კარგია ძალიან, მაგრამ პრობლემას არ შეძლებს. ამიტომ ეს თუ იქნება გადამდები და მსგავს ასე ვთქვათ კამპანიას აწარმოებს ბევრი კომპანია, დამერწმუნეთ, რომ ძალიან დიდ სიკეთეს გააკეთებ და ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარებით. ახლა კი ვნახოთ სიუჟეტი. ეს არ ყველანაირად აქ წნარდებით, მშვიდდებით და კმაყოფილები ვართ.